მოგვევაკვირდებოდით უფრო სხვა ქვეყნის კვლევებს არა და ჩვენთანაც ჩვენს ქვეყანაშიც ჩატარდა რასაკვირველია კვლევები და იყო ესეთი კონფერენციები მაგალითად ნატალია ზაზაშვილის სახელობის კონფერენცია სადაც მოახსენეს საინტერესო კვლევები რაც საქართველოში ჩატარდა მაგრამ ზოგადად კოვიდის დროს ნამდვილად გაიზარდა დეპრესია გაიზარდა შფოთვა ადამიანებს შფოთვითია შო გაიზარდა ალკოჰოლის და სხვა ნარკოტიკული ნივთიერებების მოხმარება და ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი კონცეფცია რაც შედგა ეს არის რომ ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ კოვიდზე საპასუხო რეაქცია რო იყოს მულტიდისციპლინური აი ამ მედეგობაზე ორიენტირებული და სწრაფი ხო აი და მტკიცებულებაზე დაფუძნებული. ესე იგი ძალიან ბევრ ასპექტებს ვეხებით, ხო აი შენ ახსენე ასევე ვაქცინაცია. და როცა იმედი არ აქვს, როცა ესე იგი შენ ინფორმირებული არ ხარ სწორად, რა არის საუკეთესო გამოსავალი, როცა შენ ცურცმენებში ხარ, აი ამდენი სისულელე ვრცელდება არა ანტი მეცნიერული ინფორმაცია ხო პროპაგანდა ზოგი სპეციალურად აკეთებს ამას ზოგი რა ვიცი უნებლიეთ ახდენს ხო შენს შეცდომაში შეყვანას ადამიანის შეცდომაში შეყვანს ეს ყველაფერი მოქმედებს ადამიანზე და კიდევ უფრო მეტად იწვევს ადამიანის შეშფოთებას მათ შორის იმ ადამიანების შეშფოთებას რომელსაც უფრო მეტი პრობლემები აქვს ხო ვიდრე ტიპურ ადამიანებს არა მაგრამ ზოგადად ეს შეიძლება ითქვას ხო გაიზარდა ნამდვილად აი ეს დეპრესია, შფოთვა და როგორც ხედავ აგრესიაც ძალიან და ძალადობაც ძალიან გაიზარდა ხო და ეს ამოფრქვევა ეხლა რაც ნახეთ სამწუხარო ძალიან გულისშემატყვილებელი და გამაწვილებელი აი ამისი შედეგი მგონია მე კიდევ ხო აი და ესე იგი საპასუხო რეაქციაც რო არ არის სათანადო აი ეს ორი ორი ერთად ხო ეს რაღაც გარე ფაქტორი რომელიც ესეთი მნიშვნელოვანია და მე თუ საპასუხო რეაქცია არ არის სწორი არა და არ არის დაბალანსებული მე ხდება ხოლმე აი ესე საზოგადოების წყობიდან გამოსვლა ბავშვების პრობლემები არა სკოლებში ძალიან ბევრ ბავშვს დაერღვა ნორმალური რიტმი ჩამორჩით განათლებაში ისე ხო იმიტომ რომ აი იზოლაცია ეს შფოთვა ამ ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვნად გაზე აი პირდაპირ ჩვენ ჩავატარეთ თვითონ ეს კვლევა გიორგი და ნახეთო ბავშვებს ყველაზე მეტად ენატრებოდა თავიანთი მეგობრები პირველ რიგში და მე მასწავლებლები ხო წამედინე ყველაფერი რაც მნიშვნელოვანია რაც კარგია ადამიანის განვითარებისთვის ეს უცებ შეგვიწყდა და აი ამ ვახტინა ჩვენზე ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა და ძალიან აუცილებელია რომ აი ეს გავიაზროთ თითოეულმა და სხვებს გაგვაზრებინო ხო რა საგანმანათლებლო დაწესებულებმა რაც ჯანდაცვის ამის ის პოლიტიკოსებმა ისეთი პოლიტიკა უნდა აწარმოონ რომ აი ხალხს შეუმსუბუქონ პირიქით აი ეს გარედან მოსული აი საშინელი სტრესორები მაგრამ ნუ რა ვიცი აბა ხან ახერხებს ამას შესაბამისი უწყებები ხან ვერ ახერხებს ხო მაგრამ მაინც კარგია რომ ჩვენ რაღაცა პოზიტიურად დავინახოთ რაღაცები რაც კეთდება და რეალურად შევაფასოთ ის რაც არ კეთდება ხო მაგრამ ნუ ესე იგი როგორ ვთქვა ხო ესე იგი ეს ზუსტად არ მაქვს ინფორმაცია რომელ რეგიონში რა მაგრამ აი რო ვთქვათ როგორ იყო ტი პანდემიამდე ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე ხელმისაწვდომობა სერვისებზე 90%-ით ნაკლე ან მხოლოდ 10%-ს აქვს ჩვენნაირ ქვეყნებში მაშინ როცა 50%-ს აქვს განვითარებულ ქვეყნებში ეს მისდა ამიტომ უკვე როგორი დისონანსი იყო და რა ხდება პანდემიის დროს ყველაფერი გამძაფრდა 1-10 ჯერ ესე იგი ეს ყველაფერი ისევ შეფერხდა და აი ეს დიდი ღრმული რომელიც იყო ხო უფრო ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებსა და კარგად განვითარებულ ქვეყნებში კიდე უფრო მეტად გაიზარდა და დასკვნა რა არის აქედან რომ უფრო მეტი ძალისხმევა გვჭირდება ჩვენ ხო რომ ისედაც რა პრობლემებიც ჰქონდა იმასაც რომ გაუმკლავდეთ და პლუს კიდე პანდემიით გამოწვეულ პრობლემებს. აი და აი არა ჩანს ხო დიდაც ეს
დიდი აქცენტები ამ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე. Არა, ჩვენ უნდა ეხა ამ მაგალითად იგივე აი ამ არჩევნების დროს უნდა მოვთხოვოთ ჩვენს პოლიტიკოსებსაც, რომ მიაქციონ ყურადღება ფსიქიკურ ჯანმრთელობას, იმიტომ რომ ფსიქიკური ჯანმრთელობის გარეშე არ შეიძლება იყოს ჯანმრთელობა და ჯანმრთელობაზე უფრო მნიშვნელოვანი აი სრული ესეთი კეთილდღეობაზე უფრო არაფერი არ არის, ხო? მე მგონი აი პანდემიამ მაინც ეგ დაგვანახა, რომ რა ვიცი, ეხა ჩვენი ჯანმრთელობა და კეთილდღეობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ვიდრე ფული, ვიდრე ძალაუფლება, ვიდრე რამე სხვა.